საქართველოს მოსახლეობის 56% ჯანდაცვის სისტემის წინაშე მდგარ ყველაზე დიდ პრობლემებს შორის წამლების მაღალ საფასურს ასახელებს, რასაც ძირითადად იმპორტიული კომპანიები ლარის გაუფასურებას უკავშირებენ. მოსახლეობისთვის ერთ-ერთი მტკივნეული თემა მედიკამენტებზე ფასების ზრდა. ჩვენი ჯგუფი დაინტერესდა, თუ რა მდგომარეობა ამ მხრივ ფოთში, როგორია მედიკამენტების ფასები და განსაკუთრებით რომელ მედიკამენტებზეა მოთხოვნა გაზრდილი. ყველა წამალმა მოიმატა თითქმის. ეხლა მე ხშირად ვხმარობ წნევის წამლებს. ადრე კოვიდამდე კი არა, ცოტა მომდე ყოველ მეორე დღეს თითქმის ემატება. ამ წნევის წამლებს, წნევის აპარისა, წნევის წამლები და დანარჩენები ყველაფერი მომატებულია, რა თქმა უნდა, შემი თქმა. რამდენი პროცენტით არის მომატებული? დაახლოებით თითქმის 30-35. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე არ დამჭირებია არც ჩემს ოჯახს და არც ახლო სამეგობროს და ამიტომ ვერ გეტყვით, არ ვიცი. თუ გაქვთ ინფორმაცია? ამბობენ რომ მოიმატაო, აი მაგალითად ჩაის სახით რო აი ძალიან მოიმატა მაღაზი ფასებმა. ჩაის სახით როა დასალევი აი წამლებზე. მეტი არანაირი ინფორმაცია არ მაქვს და ვერ გეტყვით სამწუხაროდ. ყველაფერზე რომ მომატებულია ფასი, რა თქმა უნდა. ფასები ახლა მოიმატა ქრონიკული მებს შედარებით, ახლა შარშანდეთლანდ კარგად არის მომატებული. არის განსაკუთრებული დღეები, სადაც მოქმედებს ეს ფასდაკლებები, მაგრამ საერთო ჯამში მომატებულია. როგორც მოსახლეობის ნაწილი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, ფასები პანდემიის პერიოდში თითქმის ყველა მედიკამენტზე გაიზარდა. საქსტატის მონაცემებით ტკივილ გამაყუჩებელი მედიკამენტები გაიზარდა 26%. შპრიცი 24%, თერმომეტრი 15.7%, სათვალის ლინზები 12.5%, ბამბა 9.9%, ვიტამინები 9.1%. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ერთ-ერთ ფარმაცევტულ კომპანიას დავუკავშირდით. იქიდან გამომდინარე, რომ პაციენტებს ხშირ შემთხვევაში პოსტკოვიდის შემდეგ რჩებათ თავის ტკივილი, ნერვული მიმართულებით არის პრობლემები, რა თქმა უნდა, ასევე არის თქვათ მოთხოვნა ვიტამინების მიმართულებით და არის თქვათ დი ვიტამინზე მოთხოვნა გაზრდილი და როგორც უკვე გითხარით არის მოთხოვნა დამამშვიდებელზე ესეთი მიმართულებით თქვათ ცვლილება არის შეინიშნება ამ მედიკამენტებზე გაზრდილია თქვათ მას მერე რაც პანდემია ჩვენთან. როგორც ფარმაცევტები აღნიშნავენ, ფასების ზრდა უპირველესად იმ წამლებზე აისახა რომელზეც მოთხოვნა განსაკუთრებით დიდია. რამდენად შეიცვლება მედიკამენტებზე ფასები და როგორი იქნება მოთხოვნა ბაზარზე? აღნიშნულ საკითხს ჩვენი გადამღები ჯგუფის სამომავლოდაც განიხილავს.